გახდება ის რამდენიმე წუთი, როდესაც მხატვრობაზე შეგვიძლია ვისაუბროთ და დავთქვათ არაჩვეულებრივი შემოქმედებით ქართველი მხატვრების, ამჯერად რუსუდან ფეტვიაშვილის შემოქმედებას გადავავლებთ კიდევ ერთხელ თვალს, რომელმაც დაიმკვიდრა არა მარტო ჩვენთან, არამედ ფარგლებს გარეთ უკვე რახანია თავისი უნიკალური ხელწერის და ტექნიკის გამო ასე ადგილი და შეგვიძლია ვნახოთ ახლა ეს ვიდეო, ჩვენი ტრადიციული რუბრიკა, რომელიც მომზადა სტუდია 68 კულტურის სამინისტროს მხარდაჭერითაც. რა მოგით ნახოთ ვიდეო სერიები ქართულ მხატვრებს. ამყვანი არის ხაზი და ხაზი მიყვება ყოველთვის გონებას. მე უკვე ფერები შედის გრძნობას გამოხატავს უკვე ფერები. რთული ნამუშევარია მრავალფიგურიანი, ბევრი ისტორია ყოველთვის და შეიძლება იყოს ჩვეულებრივი ყოფითი თემა, დღევანდელი, გუშინდელი, მომავალი, მაგრამ ეს არის ყოველთვის რაღაცა ასე ვთქვათ შეფარული იმითი გადმოცემული. აი ზღაპრული, უფრო ზღაპრული გაურეს სტილით. ეს ძალიან მიყვარს, როგორც აი პოეზია დაახლოებით. პოეზია ხო ესეთია, იდუმალია მაინც და თალიაში ეს არის მისი. ყოველთვის არის დაპირისპირება სიკეთისა და ბოროტებას, კარგსა და ცუდს, სიხარბესა და გულუხობას შორის, სადაც აუცილებლად დადებითი იმარჯვებს, იმიტომ რომ დედამიწა ესეა აწყობილი ზოგადად. ყოველთვის სიკეთე ჯობნის, აწაწინადოზით მაინც. შთაგონების წყარო ყველაფერი შეიძლება გახდეს. გაიღვიძებ და რაღაც ლამაზი დილარუად, ან ჩვეულებრივიც არ, რომელზეც რამდენიმე ღრუბელი არის, მთის კონტური, რომელიც რაღაც იდუმალ განწყობას გიქმნის. 100%-იანი კონცენტრაცია მაქვს მუშაობის დროს. როცა სიწყნარეს ვერ ვახწევ, მაშინ მუსიკა მაქვს ჩართული. ძირითადად კლასიკური ან ქართული ხალხური და თუ შედაც არის, თქვა, სიჩუმე, მაშინ სიჩუმე მრჩევნია. სხვა ხელოვანებისთვის, აი თქვა იგივე მსახიობებისთვის, მომღერლებისთვის აწყო ძალიან მნიშვნელოვანია. აწყო უნდა წარმოგაჩინოს შენ. აი მხატვარს ეს ფუფუნება აქვს, რომ შეიძლება შენ ამ წუთში აწყო, თქვა, არ გწყალობდეს, მაგრამ შენ მაინც გააგრძელო მუშაობა, თუ გიყვარს ეს შენი სამუშაო. ამიტომ შეიძლება თქვა ამ წუთში იმას ვერ ხედავენ, მაგრამ მომავალში დაინახავენ. ნებისმიერი გოცნობის, სურვილის, ფიქრის, აღქმის ყველაფრის გამოხატულებაა ჩვენს ხატვა და უწყლოდ როგორც ადამიანი ვერ გაძლევს, ასეა ჩემთვის ხატრობა. რუსუდან ფეტვიაშვილი მხატვარი. დიდი მადლობა რუსუდან ფეტვიაშვილს და ყველა იმ ქართულ მხატვარს, რომელიც უკვე მოხვდა ამ ჩვენი ვიდეოს ფარგლებში და ნამდვილად რაღაც ანუყარი ორიოდე წუთია ხოლმე, როდესაც ჩვენ ყველა სხვა საქმიდან თუ პრობლემებიდან შეგვიძლია მოვიცალოთ, ჩამოვსხდეთ და ვუყუროთ იმ ყველაფერს, რასაც ქართველი მხატვრები ქმნიან ტილოებს.